მოლის საპირფარე არ შემიძლია, ნუ კაცრად. სნიკერსის პროტეინი ვიპოვე. აუ, ძალიან მაინტერესებს ორივე. მე მერე კარგი სუნი აქვს. ეს ყველა ჯობია. რამხელა ტობლერონია ერთი წამით? 4.5 კილოგრამიანი. რა ღირთ ხო? 200 ევრო ღირს. პანაკოტას ლიმონჩელო. ბენზინგასამართზე გავჩერდით. სადაც მიდივართ იქ ჩავალთ პირველ საათზე და გზაში უნდა ვჭამოთ. ჯანსაღი. აი ჯანსაღი. იმიტომ რომ სხვა საჭმელი არ იყო. ორი წუთით მომფუჭე ზუსტად თვალი და როგორც კი ვიღვიძებ, რაღაც ჩხუბი სხვა მესმის. აი ეს ორი რაღაც მეთქი რა ხდება და სადღაც გადავედით რა, ტროტუარზე ავედით. რიკამ შევაყენოთო რა, ბურგერების ჭამა გვინდოდა და მითხრა რომ აქ ჩაუხვიეო და ჩამოხვია და თურმე სხვა ჩასახვევი იყო. აი ახ გააჩერეო და მივდივარ გასაჩერებლად და უცებ რაღაცა ამაღლებულზე გადავედი. ავტომაგისტრალზე ვეღარ გავდივართ. ჯოჯოხეთური გზა გავიარე და კიდე აქეთ მე გადავიხადე ფული. საყვარელი პიჟონაგი. არა, 2 საათი ყოფილა ჯერ მაინც. ეს მისაღები, ერთი ოთახი, აქ მეორე ოთახია, აბაზანა, საერთოდ მანქანაც გვაქვს და ხვალ მივდივართ ალბანეთში. 12 საათზე გვაქვს ჩექაუთი.